რაც გამიკვირდა თქვენი გამოსვლის ტონალობაშიც და უმრავლესობას უნდა მიმართო თქვენ ტაშშიც. რას უყრავთ ტაშს? რას უყრავთ ტაშს, რომ 30-ზე მეტი ადამიანი დაგვეღუპა? Vahtang Gomelauris Mosmena, Parlament Chehmauris, Dapiris Pirebisa da Urtiert Braldebebis Ponzemim Dinareobda, Otsnebis deputate Bisgariziane, Batavda Pirola Salome Samadashulis Mimartom Gamoitsu Romelits, Umbravlesobas Ekitreboda Turasuk Raudnen Tashroza, Otsdad Zemeti Adamiani Adarupoli, Umbravlesobis Gariziane, Gamoitsu Giorgi Vashadis Citruid Gamoslomats Rodesats, Iskit Hulobda to Sadio Premieri, Shovis Tragedis Rames. Rodesats Guesa Ubrebit, Rok Limaturit Trilebebis Bralia. Ეს ტრაგედია და ესეთი ტრაგედიები კიდევ იქნება. Მე აქ იცით რის მოსმენა მაინტერესებს, რის გაკეთებას აპირებთ მათ შორის მომავალში და რა შეიძლებოდა სხვანაირად გაკეთებულიყო, რომ ჩვენ დანაწევრებული ბავშვები ცოცხლად დამარხული არ მოგყავდეს მიწიდან. Რისი გაკეთება შეიძლებოდა ამისთვის? Ამას უნდა გვიყვებოდეთ თქვენ აქ. Საკუთარ თავს კი არ უნდა უმოცავდეთ, რომ ყველაფერი გააკეთეთ. Რა შეიძლებოდა? Იმიტომ რომ არ არის ყველაფერი გაკეთებული. Არც შოვშია გაკეთებული, არც გურიაშია გაკეთებული. Თუ ყველაფერს აკეთებთ ადამიანების დასახმარებლად, 83 წლის აცრემლებული მოხუცი მე რატომ ირეკავს, რომ დაემარხა სახლი, კარი, ბაღი და ადამიანი არ არის მისი პატრონი? Მაინტერესებს. Მოგცემ ტელეფონს და დაურეკე და მოუგვარეთ ამ ადამიანს პრობლემები. Იცით რატო არ ჯერა ხალხს თქვენი? Იმიტომ რომ როდესაც გამოდის თქვენი პარტიის წარმომადგენლები, როდესაც გამოდის თქვენი პრემიერ-მინისტრი და ხალხს ეუბნება, რომ მამა ჩემიო ძალიან ნიჭიერი ადამიანია და ბევრი შრომაო და იშოვნა საკმარისი ფული, რომ მე დამიქირავოს სახელმწიფო ბორდი, რომ ვიფრინო აღარ ჯერა იმ ადამიანს, რომ თქვენ საბიუჯეტო სახსრები დახარჯეთ იმაში, რომ 30 ადამიანი იქ იმ დღეს არ დაღუპულიყო. Ამ ხელა სტიქია მოხდა ქვეყანაში. Ამ ხელა სტიქია მოხდა. Სად იყო პრემიერ-მინისტრი? Რატო არ ჩავიდა ადგილზე? Რატო არ დაუძახა ყველა უცხების ხელმძღვანელს? Რატო არ გასაბრძანებდა? Nu ყვირი ხართ რა. Არ არის ეს ის თემა, სადაც მე მგონი ყვირილი და შეძახილები რამენა რამეს მოგიმატებ დამერწმუნეთ რა. ამიტომ დაამშვენ მარტივად გეუბნებით. მომისმინეთ. Იქნებ გააჩუმოთ რა, თუ შეიძლება რა. Კარგი იქნებოდა რომ მაშინაც ესეთი აქტიურები ყოფილიყავ და პრემიერისთვის მოგეწოდებია ჩასვა ადგილზე. Მე ვფიქრობ რომ პრემიერ-მინისტრი, რომელიც კარგი. ხალხი გაქცემ პასუხს. მე სად ვიყავი და მე კი, მე სად ვიყავი და ზუსტადაც მე ვიყავი ის, ვინც პრემიერ-მინისტრს მოუწოდებდა ერთადერთი განცხადება გავაკეთეს სტიქიის დროს. მოუწოდებდა ადგილზე ჩასვლას და ხელა ტრაგედია მოხდა და იმის მორალიც კი არ ყოფნით, რომ ელემენტარულად გაჩუმდეთ და მოისმინოთ ის კითხვები სად არის. Ai gurtsvelat მაინტერესებს თქვენი რომელიმე ოჯახის წევრი, ყველა ჯვარი წერია, რომ ყოფილიყო და 0.001% რომ ყოფილიყო გადარჩენის შანსი რომელიმე თქვენი ოჯახის წევრის და იქ სამაშველო ოპერაცია შეწყვეტილიყო, ამას ითხოვდით რომ ნორმალურია? 4-10 წუთზე რო შევიდა სამაშველოში ზარი და თქვენ იცოდით რომ უმძიმესი ტრაგედია ხდებოდა. 4 საათი, 5 საათი, 6 საათი, 7 საათი, 8 საათი. Რატომ რამდენიმე საათის განმავლობაში თავდაცვის სამინისტრო არ ჩაერთო სამაშველო ოპერაციაში? Რატომ არ ჩაერთო რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო რამდენიმე საათში? Რა გაყვირებ ტრაგედიაზე ვლაპარაკობ, ადამიანების სიცოცხლეზე ვლაპარაკობ და კი ვიხართ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, უნდა მოისმინოთ ეს კითხვები აქვს საზოგადოებას, რომ ამბობთ რომ მაშველები და გმირები არიან. დიახ, გმირები არიან. ბატონო ვახტანგ, აი ფარად რომ გამოიყენეთ მაშველები. 1000 ლარი, 1400 ლარი ხელზე ეს ხალხი იღებს 1000 ლარს, 400 ლარს ტოვებს ცენტრში. მერე გადაიხდიან კომუნალურებს და გმირები არიან რო იძახით. ეს ამ გმირებს რატომ ცივათ, რატომ წყურიათ, რატომ შეა და თქვენ რატომ იყიდეთ 557000 ლარად სახლი? შოუზე ლაპარაკით ეს გაიც რაგაცები. Regulă. Dacă dros mai îți gaces. Tragedii dros mai îți gacerde, nu îți tricebi. Dau gero pe la peri pe hăzze kidi amaroș. Tragedia ze mai îți nu îți tricebi. Gacerde.
Șinegan Sakmeta ministris, Vahtang Gomelauris Mirgak etebul Gans Hadebeb, Sitrues Sutsodebs opoziția Dambo Benromat, ministris Gamoslaș Jahali Vera Perikaikis. Moklet, am hela Șinegan Sakmeta ministrul Hortkac. Ai am hela Samistro Gabarieta Orosani, Daci Berajas, Irakli Zarkuas, Aluda Hudușauris, Dasacavi Rohart. Tkoen Sadgilas, ai Zalian Šemtschoboda. Magram Tkoerat Mauda, Arktschoeniat. Showis tragedia asta, dacă au șirabit rom. Tkoena concret uli pasuhebit harmo, huidodit es zalian kargat uitsit. Piruali vet grepsit, tkoen gak, et te sedi ganz hadebaro, gamos adzebeli, art, sara periariso, ta amit pacta privat, asuhi gaitsit kithobs. Tkoen damo, kidebeli de tau isupali sa samartus piro bepsi mogitsevt, am kithobze pasuhi zgatsema, magram, tkoen kide bev rame shihart. Ძალიან მონაცვლეობითი დამოკიდებულება. Თუ ყველაფერი გაკეთდა ისე როგორც უნდა გაკეთებულიყო და ამის იქით ჩვენ არ შეგვიძლია წინ აღუდგეთ მსგავს სტიქიურ უბედურებებს. მაინტერესებს თუ ყველაფერი პირველყოფილი ადამიანები ვით უნდა გადავიტანოთ ისე როგორც გადავიტანეთ, მაშინ ხელისუფლება რა თმიდა? Რატო ბრძანდებით ან თქვენ მინისტრი, ან სხვა ადამიანები, მის და კაბინეტის წარმომადგენლები, თუ თქვენ არ შეგიძლიათ იმაზე მეტად დაეხმაროთ მეწყერ საში ზონაში მოქცეულ ადამიანს, ვიდრე იმ რაჭველ ბიჭებს, რომლებაც სიცოცხლის ფასად გადაარჩინეს ადამიანების სიცოცხლე. Თქვენ პატივი მიაგეთ თქვენს თანამშრომლებს. Ასევე უერთდებით, ცხადია, ისინი თავიანთ უფლებამოსილების დროს დაიღუპნენ იმ შემთხვევის ადგილზე, მაგრამ ერთი თანამშრომელი გახსოვთ რის გამო გარდაიცვალა? Ადამიანი, რომელიც შეუძლოდ გახდა, როდესაც შევიდა ტერიტორიაზე და ადამიანის სხეულის ნაწილებს ხედავდა, იქ ბავშვების, ქალების, მამაკაცების სხეულის ნაწილებს ხედავდა, ცუდად გახდა ადამიანი, რომ გამოიყვანეს საწყალოს მანქანა არ იდგა და წოთები ვერ დაალევინეს. Კაცი იმიტომ შეეწირა იქ და ადგილზე მოკვდა, კაცი იმიტომ რომ საწყალოს მანქანა არ იდგა. Და ამაზე გინდათ რომ მადლობა გითხრათ ტაში დაგიხრათ ბატონო ვახტანგ. Როგორ არ გე აი წარმოვიდგენია რა გრძნობა გაქვთ იმ ხალხზე, ვის თქვენ ახლა აი ამ ყველაფერს მადლობას გიხდით. მესმის ყველაფერი რომ ადამიანურად თქვენ ეს არ გინდოდათ რომ მომხდარიყო, მაგრამ ის ხომ ძალიან კარგად იცით, რომ თქვენი ხელისუფლება არის კორუფციაში ჩაფლობილი ხელისუფლება. წარმოუდგენელია თქვენ იყოთ ხელისუფლება, რომელიც იმედი იქნებით ხალხის და თუ კი დღესავე გავიგე ის, რომ თავად თქვენი ხელისუფლება არის სტიქიური უბედურება. გომელაურმა საპარლამენტო ტრიბუნიდან განაცხადა, რომ შოვის ტრაგედიის ფონზე საზოგადოებამ არაერთი პოლიტიკური სპეკულაცია, სიცრუე და ცილისწამება მოისმინა. Vahtang Gomelauri, საკანონმდებლო ორგანოში ინტერპელაციის წესით შოვის სტიქიის ტრაგედიასთან დაკავშირებულ კითხვებზე პასუხების გასაცემად ფრაქცია ნაციონალურმა მოძრაობამ დაიბარა. Სამწუხაროა, რომ ტრაგედიის ფონზე მოვისმენთ არაერთი პოლიტიკური სპეკულაცია, სიცრუე და ცილისწამება. Საზოგადოებამ უნდა იცოდეს ობიექტური რეალობა, ამიტომ ყოველთვის მზადვართ ფაქტებზე დაყრდნობით სიღრმისეულად მიუდგეთ ყველა იმ საკითხს, რომელიც ჩვენს მოქალაქეებს აღელვებს. Მოგესალმებათ, რომ 3 აგვისტოს შოვში სტიქია ძალიან სწრაფად განვითარდა ვარცხოვის უზარმაზარი მასა, რომელიც გარემოს დაცვის ექსპერტების პირველადი შეფასებით შეადგენდა დაახლოებით 5 მილიონ კუბურ მეტრს. დაეძა სტიქიის ეპიცენტრის მიმართულებით და დაფარა კურორტ შოვის მიმდებარე ტერიტორია. აღნიშნულ მასაში რამდენიმე მეტრის მიწის ქვეშ მოყვნენ ადგილზე მყოფი ადამიანები. ამგვარი სიღრმის ქვეშ მათი სიცოცხლის გადაჭენა ფაქტობრივად შეუძლებელი იყო. Ძებნაშველის ოპერაციას და ამ ოდენობის მიწის მასის დამუშავებას თავისთავად დრო სჭირდებოდა. ასამდე მძიმე ტექნიკის მეშვეობით მოხერხდა ღვარცოფული მასის სრულად გადამუშავება, რათა გარდასრულების ტონა შეგრძლებოდა. დღეის მონაცემებით მაშველების მიერ ძებნაშველის ღონისძიების შედეგად აღმოჩენილია 32 ცხედარი და საძიებო სამუშაოები მიმდინარეობს ერთ პირთან დაკავშირებით, რომელიც გაგრძელდება მანამ სანამ იარსებებს მისი პოვნის თეორიული შანსიც კი. Სამაშველო ოპერაციის დროს ნაპოვნი ცხედრები იმდენად იყო დაზიანებული, რომ გამორიცხულია გარდაცვალება მომენტალურად არ დამდგარიყო. ცხედრების უმეტესობა არის დანაწევრებული და ფაქტობრივად მაშველების მიერ ნაპოვნია სხეულის ფრაგმენტები.
Ismoda speculație, vino referendit, da, sitpuri, dronebiti, oșe sa zlebeli, samo șolo, onize bebis, taci care bada, da, mi-a nebis gadar cena. Mida kide vertical ganmarto, dron pirvel dres, adgeze mușaubden, vertrenebita sitpuri dronebit. Funcția elementarului analizit, kisak marise, imisusum, adamianis, mihudes, vertrenebit, da, dronebit, vino besa armocena, șe sa zlebeli, am holod mitis zedapirze, holo, mitis coș mocolita, pauna vertrenita, dronit, sulece uzlebelia. Cartul Iotsneba, șovist tragedie, stand-up, abșirebit, opoziție, politicuri, șovs, moțcobas, de speculație, abșirebit, șaulebs, sahali suplebo, gundist, eurabi, ambobenom, oponente, bismizani, arachit, hobze, pasuhe, bismire, baramet, areulu, bismoțcoba. Germania, suragas, urisamit, lisin, moftaz, alendidit, faldidoba, omesa, ceezira, tahubdurasi, adamiani, belgia și ormucemeti, adamiani, da, șemdek, arsa, dar gamul, penebiat, politicul partieps, esaget, hebi, speculirebistvis. Arts ert saparlamento partias ar uchtia speculatsiebistvis am tragedias gamoqeneba, tsqaldidobis gamoqeneba, romelsats 200-se meti germaneli sheetsira. Tumtsa ikats arian arasaparlamento tsalebi neonatsistebi. Da kholod mat sades am tragedias gamoqeneba sakutari khulebis dasatserat. Germaniashi neonatsebi, sakartveloshi natsebi. Ai saris realuri surati. Unde au tăcut arom martlat paradoxe biscuie ca n-a durcebit, el timi martule bit, asta ce opoziția cadrulos. Magali ta, tai, ramdeni metina de basvitcui, ta armud din lobis harishe, dan sa zuros, sa zuga doiba, tkuie în ciunie cu ala metat. Pirueli, Adamiane bisitot, tkuie în tavroba, sa araprad miacniavo. Ca n-a tăcut n-a tăcut zrobis, practic, ești în zonă. Romelii ligidanari, ce ziceți? Khazaradze rom utkvams gushin tavi daanebit adamianebis jibebshi khelis patursso mamuka khazaradze amos garet ramdenime katsiani aktsia akhla ai akhla midis ramdenime katsiani aktsia da mtavari lozungi am aktsiis aris ara rusul mtavrobas tu ragatsas isamboben ara rusetis agentebso eseti lozungi aks da vin khemzvanelos vin iges monatselobas iti tamashi elene khostaria khemzvaneli amos Agentul Sevgius, Rusetis. Parlamentul interpelatist este economic și sedem de gradiganul terabis ministrs Levan Davitashvili Mousminis. Deputatul Bishek a fost vizirit de Tanakli Sport Tandak și Rebulsak a fost șeful. Opoziționerul politicos a fost ministrs și axenes Ramdinger Dapir de Otsnebis Khali Supleba Mosakhleobas, Hrmatsklovani Portis Proiectis Dasrulebas, de Anakli și Pirveli Gemebis Mirebas. Cartul Otsnebis Khali Supleba, Dana Shaulebrevi, Kmedebis Gamo, Romel Mazdak, Makopila, Rusetis Mothovnebi, Vinadam paralelul acel de voda, Shauzvaze Tamani Sporti, da, este ușor nebloba, da, este o erdroulat, Tamani Sporti Dresc, Musha Ops, Gamartulia, Anaclei Sportis, proiecti Kulav Hairshiaris, Chamoke de Boli. Mi va suhet Irdapir, Rodis, Shemova, Anacleiași, Irveli Gemi. Am proiectan dacă au și rebit. Sakartvelom morigjerze moigjra tavi. Kerzot imichti, rom am kveqanashi konstitutsia da kanoni, es ari datserili sadgats devs, magram uzenaesi zalauplebis probeli adamianis neba aris uzenaesi. Gavixenot ra darcha Khazaradze Japaridzis egretsodebuli pulis gatetrebis sakmidan. Darcha gashavebuli mtavroba. Ra dakarga kartvelma khalkma da titvelma mokhalakem. Ucui mă găsenet, chel din gășuie buli, șe mă buli, chel pasebi, dacă ideu, ra, samasi milioni, halkis pulia, da sa harji, am proiecti. Sa parlamentul umțiresobis eurebma Davitashvili skitxes, romeli kveqnebis investorebma gamoxates, sportis mshenoblobashi monatsileobis survili da ratom gaketda archevani chinur konsortsiumze. Opozitsioner deputatebs ečuiakt, rom khelisupleba korruptsiistvis emzadeba, radgan mati tkmit, chinelebtan korruptsiuli garigeba martivia. Khelisuplebis oponentebi fikroben, rom Ivanishvili rusul dakvetas asrulebs, ris gamoc is qvelanairad tstilobs, sheaperxos Anakliashi ghrmatsqlovani sportis mshenobloba. Mashin როდესაც ეს მართლაც საუკუნის პროექტი შედიოდა იმ ფაზაში, როდესაც უნდა დაწყებულიყო მართლაც მშენებლობა, ბიძინა იმანიშვილმა გადაწყვიტა, რომ რუსეთის მოთხოვნა, რომ ანაკლიის პორტი არ უნდა აშენებულიყო ამერიკის შეერთებული შტატების თანამონაწილეობით, ეს დავალება უნდა შესრულებულიყო. არ მიკვირს, რომ არც ერთ ამერიკულ
კომპანია სარშემოუტანია განაცხადი, იმიტომ რომ არავის არ სურს ფული შადება ქვეყანაში, სადაც სახელმწიფომ შეიძლება კონფისკაცია ჩაუტაროს მის ჩადებულ რესურსებს. ჩინელებთან კორუფციული გარიგება მარტივია და კორუფციისთვის ემზადები. 2012 წელს მიხეილ სააკაშვილის გადაწყვეტილებით დაიგეგმა ანაკლია ლაზიკის პროექტის განხორციელება, რომლის მთავარი მიზანი იყო, რომ უნდა გამხდარიყო საქართველოს ეკონომიკის მთავარი მამოძრავებელი, შექმნილიყო მინიმუმ 300,000 სამუშაო ადგილი და ყველა სხვა დიდ ფართო მასშტაბიან ინფრასტრუქტურულ პროექტებთან ერთად გარღვევა მოგვეხდინა ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაში. რას ხედავთ დღეს? სად არის 11 წლის მერე? რა გააკეთეთ? ყოველ წელს გამოდიხართ იძახით, ანაკლიას დავიწყებთ, იმის გაკეთებას დავიწყებთ. რატო არაფერი არ დაიწყეთ ამდენი ხანი? დეპუტატების შეკითხების საპასუხოდ ეკონომიკის მინისტრმა თქვა, რომ ანაკლიის პორტთან დაკავშირებულ კონკურსში მეორე ეტაპზე გადასული ორი კომპანიიდან ერთი შვეიცარიულ ლუქსემბურგული, მეორე კი ჩინურ სინგაპურული კონსორციუმია. მისივე ინფორმაციით, რუსულ კომპანიებს კონკურსში მონაწილეობა არ მიუღიათ, თუმცა ინტერესი არც ამერიკულ კომპანიებს გამოუხატავთ. დავითაშვილის თქმით, პორტის მშენებლობის პროექტის წინასწარი ხარჯთაღრიცხვა განახლებულია და პირველი ფაზით ბიუჯეტი 589 მილიონი ლარია. მინისტრმა დღეს ფაქტობრივად უპასუხოდ დატოვა მთავარი შეკითხვა, როდის შემოვა ანაკლიის პორტში პირველი გემი. საკვალიფიკაციო მოთხოვნები, რომელიც ძალიან ისეთი მნიშვნელოვანია ამ პროცესის სწორად წარმართვისთვის და სწორი შედეგის მიღებისთვის, დააკმაყოფილა ორმა ჯგუფმა. ეს არის ერთი კომპანია და ამ შემთხვევაში კითხვა იყო რომელი ქვეყნების და გეტყვით რომ ეს არის შვეიცარიული ლუქსემბურგული კომპანია და მეორე არის ჩინურ სინგაპურული კონსორციუმი. ბიუჯეტის ცვლილებებში უკვე არის ასახული თქვენიცით მიმდინარე წელს 20 მილიონი ლარი ანაკლიის პროექტის განვითარებისთვის. ასეც იყო მოსალოდნელი. როგორც კი ანაკლიის პორტთან დაკავშირებით პოზიტიური ცვლილებები არის იმ წუთასვე ამასთან დაკავშირებით იბარებენ, იმიტომ კი არა რომ რეალური მოლოდინების შესახებ კითხვები გაჩნდეს, იმიტომ რომ ეს საკითხის დააზიანონ, ეს მარტივად გასაშიფრია. და მეორე კიდევ უფრო მთავარი ამბავი. საქართველოს პარლამენტში დღეს არის მინისტრი თავის გუნდთან ერთად, რომლის მინისტრობის პერიოდში ქვეყნის ეკონომიკა დაახლოებით 50 მილიარდიდან ლარიდან გაიზარდა 80 მილიარდამდე, 30 მილიარდით. რაც არ უნდა შეფასებები ვაკეთოთ ახლა, რაც არ უნდა გავაკრიტიკოთ, არ გავაკრიტიკოთ, შედეგი, ფაქტი, რომელიც ხელისგულზე დევს, არის ეს. რუსეთის საგანგებო ქთოსაიო წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ მიმართ გამოყენებული იქნება საერთაშორისო სანქციები. მაშინ როცა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი პარლამენტში დეპუტატების შეკითხვებს პასუხობდა, საკანონმდებლო ორგანოსთან სამოქალაქო აქტივისტები საპროტესტო აქციას მართავდნენ. აქციის მონაწილეებს გაშლილი ჰქონდათ ბანერი ამერიკის შეერთებული შტატების მიერ სანქცირებული ოთარ ფარცხალაძის ფოტოთი, რომელსაც ეწერა „დააკავეთ რუსეთის აგენტი“. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის სანქციების კოორდინაციის ოფისის ხელმძღვანელი ელჩი ჯეიმს ობრაიენი წუხელს გამოთქვა საქართველოს ეროვნული ბანკის გადაწყვეტილების გამო და სანქციების რისკის შესახებ აფრთხილებს მათ, ვინც საერთაშორისო სანქციების ქვეშ მყოფ ფიზიკურ და იურიდიულ პირებთან, მათ შორის საქართველოს ყოფილ მთავარ პროკურორ ოთარ ფარცხალაძესთან ტრანზაქციებს განახორციელებენ. ობრაიენი საქართველოს ეროვნული ბანკის გადაწყვეტილების შესახებ აქცენტისთვის მიცემულ წერილობით კომენტარში საუბრობს. ობრაიენის თქმით, დამოუკიდებელი ეროვნული ბანკი ნებისმიერ ქვეყნის ანაში ჯანსაღი ეკონომიკის ქვაკუთხედია. 14 სექტემბერს შეერთებულმა შტატებმა სანქციები დაუწესა ქართველ-რუს ოლიგარქ ოთარ ფარცხალაძეს, რომელიც მუშაობდა ფსბ-სთან, რუსეთის ფედერალური უსაფრთხოების სამსახური, რათა გავლენა მოეხდინა ქართულ საზოგადოებასა და პოლიტიკაზე რუსეთის სასარგებლოდ. აღმასრულებელი ბრძანება 14.024 საფუძველზე, რომელიც სანქციების ავტორიზაციას გასცემს რუსეთის ფედერაციის მთავრობის კონკრეტულ საზიანო უცხოურ საქმიანობასთან დაკავშირებით, წუხვართ საქართველოს ეროვნული ბანკის გადაწყვეტილების გამო ფიზიკური და იურიდიული პირები, რომლებიც ახორციელებენ ტრანზაქციებს ფარცხალაძეს ანან ჩვენს მიერ რუსეთთან დაკავშირებული სანქციების ფარგლებში დასანქცირებულ სხვა პირებთან საკუთარ თავს სანქციების რისკის ქვეშ აყენებენ. საქართველოს საბანკო სისტემა საქართველოს დემოკრატიული ისტორიის ერთ-ერთი საუკეთესო მიღწევად იქცა. დამოუკიდებელი ეროვნული ბანკი ნებისმიერ ქვეყანაში ჯანსაღი ეკონომიკის ქვაკუთხედია.
18 სექტემბერს ცნობილი გახდა, რომ საქართველოს ყოფილ მთავარ პროკურორს ოთარ ფარცხალაძეს მის საკუთრებაში არსებულ საბანკო ანგარიშებზე წვდომა შეეზღუდა, თუმცა მეორე დღეს ეროვნულმა ბანკმა მიღებული გადაწყვეტილებით სანქციათა რეჟიმების შესრულების წესში ცვლილება შეიტანა და რამდენიმე გამონაკლისი დაუშვა. ამ გადაწყვეტილებით საერთაშორისო სანქციები არ შეიძლება შეეხოს საქართველოს მოქალაქეს, თუ მის მიმართ ქართულ სასამართლოს გამამტყუნებელი განაჩენი არ აქვს გამოტანილი. შედეგად, ამერიკის შეერთებული შტატების მიერ სანქცირებულ ყოფილ მთავარ პროკურორ ოთარ ფარცხალაძეს საქართველოს ბანკებში ანგარიშებზე წვდომის აღდგენის შესაძლებლობა მიეცა. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებლის ნათია თურნავას 19 სექტემბრის გადაწყვეტილების შემდეგ ბანკი სამმა ვიცე-პრეზიდენტმა დატოვა. გარდა ამისა, მრჩევლის პოზიცია დატოვა გიორგი ბაქრაძემ. ელჩი ჯეიმს ობრაიენი საქართველოს მიმდინარე წლის 28 ივნისს სტუმრობდა. გაერთიანებული სამეფო საგარეო თანამეგობრობისა და განვითარების საქმეთა, ეკონომიკის, მეცნიერებისა და ტექნოლოგიების გენერალურ დირექტორ კუმარ აიერსა და სანქციების საკითხებში ევროკავშირის წარმომადგენელ დევიდ ოსალივანთან ერთად. ობრაიანი ვიზიტის მთავარ მიზნად სანქციების ეფექტურად აღსრულების მიმართულებით საქართველოსთან თანამშრომლობის გაღრმავებას ასახელებდა. ამერიკის შეერთებულ შტატებში ოფიციალური ვიზიტით მყოფი ირაკლი ღარიბაშვილი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ჯოზეფ ბაიდენისა და მისი მეუღლის ჯილ ბაიდენის სახელით მსოფლიო ლიდერების პატივსაცემად გამართულ მიღებას დაესწრო. ღარიბაშვილი ჯო ბაიდენთან შეხვედრას ტვიტერზე ეხმაურება. პრემიერი სოციალურ ქსელში წერს, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის სტრატეგიული პარტნიორობა ძლიერია და სარგებელი მოაქვს ორივე ქვეყნისთვის. ღარიბაშვილი ლუქსემბურგის დიდი საჰერცოგოს პრემიერ-მინისტრს ქსავიე ბეტელს შეხვდა. მთავრობის ადმინისტრაციის მიერ გავრცელებული ინფორმაციით ღარიბაშვილმა თქვა, რომ საქართველო იმსახურებს კანდიდატის სტატუსს და წლის ბოლოს ევროკავშირისგან საქართველო დამსახურებაზე დაფუძნებული სამართლიანი გადაწყვეტილების მოლოდინშია. შედეგზე ორიენტირებული და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანი იყო შეხვედრები, ორმხრივი შეხვედრები, რომლებიც გაიმართა საქართველოს პრემიერ-მინისტრისა და საგარეო საქმეთა მინისტრის მიერ გაეროს გენასამბლეის პარალელურად. განსაკუთრებით ევროპელ ლიდერებთან საუბარი დაეთმო საქართველოს ხელისუფლების მიერ 12 პუნქტის წარმატებით შესრულებას და ასევე იმ მაღალ მოლოდინებს, რომელიც გააჩნია საქართველოს მოსახლეობას კანდიდატის სტატუსის მიღების თვალსაზრისით. პრემიერმა ასევე შეხვედრები გამართა მალტის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრს რობერტ აბელასთან და საუდის არაბეთის სამეფოს ტურიზმის მინისტრ აჰმედ ალ-ხატიბთან. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ღარიბაშვილი დელეგაციასთან ერთად ამერიკის შეერთებულ შტატებში 16 სექტემბერს გაემგზავრა. პროკურატურამ კანონიერი ქურდობისთვის, ქურდული სამყაროს წევრობისთვის, ქურდული სამყაროს საქმიანობის მხარდაჭერისა და მისთვის მიმართვის ფაქტებზე 15 პირს ბრალდება წარუდგინა. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულები საქართველოში სისტემატიურად აწყობდნენ გარჩევებს, იხილავდნენ მხარეებს შორის არსებულ ფინანსურ დავებს და უზრუნველყოფდნენ ეგრეთ წოდებული ქურდული საერთოსთვის თანხების შეგროვებას. თბილისის საქალაქო სასამართლომ კი ყველა ბრალდებულს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდა. საქართველოს გენერალურმა პროკურატურამ კანონიერი ქურდობისთვის, ქურდული სამყაროს წევრობისთვის, ქურდული სამყაროს საქმიანობის მხარდაჭერისა და კანონიერი ქურდისთვის და ქურდული სამყაროს წევრისთვის მიმართვის ფაქტებზე 15 პირს ბრალდება წარუდგინა. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროში ორ სისხლის სამართლის საქმეზე ჩატარებული კომპლექსური გამოძიებით დადგინდა, რომ ქურდული სამყაროს წევრები ქურდული სამყაროს საქმიანობის მხარდაჭერაში ბრალდებულ პირებთან ერთად საზღვარგარეთ მყოფი კანონიერი ქურდების დავალებით საქართველოში სისტემატიურად აწყობდნენ ქურდულ გარჩევებს, იხილავდნენ მხარეებს შორის არსებულ ფინანსურ დავებს და უზრუნველყოფდნენ ეგრეთ წოდებული ქურდული საერთოსთვის თანხების შეგროვებას. ასევე ორმა პირმა დავის მის სასარგებლოდ გადასაწყვეტად მიმართა ქურდული სამყაროს წარმომადგენლებს. საქართველოს თავდაცვის სამინისტრო სტრატეგიული კომუნიკაციებისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის ინიციატივითა და ორგანიზებით ცენახში მედია სწავლება ღირსეული პასუხი 2023 დაიწყო. სწავლებას თავდაცვის ძალების დასავლეთის სარდლობის მეორე ქვეითი ბრიგადა უკვე მეშვიდე დმანს მინძლობს. ღირსეული პასუხის მიზანი მედიის წარმომადგენლებისთვის იმ უნარჩვევების გამომუშავება, რაც მათ ჰიბრიდული გამოწვევების პირობებში და კრიზისული სიტუაციების დროს პროფესიული საქმიანობის ეფექტურად განხორციელებაში შეუწყობს ხელს. წელს ღირსეულ პასუხში ტელევიზიების, რადიოსა და საინფორმაციო სააგენტოების, ჟურნალისტიკის ფაკულტეტის დამამთავრებელი კურსისა და საზოგადოებრივი ორგანიზაციების, ასევე სხვადასხვა მუნიციპალიტეტის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურების წარმომადგენლები მონაწილეობენ. სწავლების საწყის ეტაპზე მედიის წარმომადგენლებს სალექციო კურსი და პრაქტიკული მეცადინეობები საინჟინრო მომზადებაში, პირველად სამედიცინო დახმარებაში, კიბერუსაფრთხოებასა და თვითგადარჩენის მიმართულებით, ასევე კრიზისული სიტუაციების პროფესიონალურად და ეფექტურად გაშუქების უნარჩვევების განვითარებაში უტარდებათ. მეორე ქვეით ბრიგადაში დაიწყო მედია
მოსწავლება ღირსეული პასუხი 23 აღნიშნულ პროექტს ბრიგადა უკვე მეშვიდე ჯერ მასპინძლობს და სწავლების გეგმის შესაბამისად ბრიგადის ორგანულ ძალებთან ერთად ჩართულია სხვადასხვა გვარეობის ქვედანაყოფები. Მედის წარმომადგენლები ბაზაზე იცხოვრებენ 5 დღის განმავლობაში სამხედრო წესების დაცვით. Სწავლება მოიცავს როგორც თეორიულ, ისე პრაქტიკულ ნაწილს. Ეს სწავლება დაეხმარება განავითარონ სამხედრო სამოქალაქო თანამშრომლობის პრინციპები, რაც ხელს შეუწყობს სხვადასხვა მოქმედებებში სწორი გადაწყვეტილებების ხარდაჭერას. სწავლებას აქვს ძირითადად სამი მიზანი. Პირველ რიგში ეს არის დეზინფორმაციისა და პროპაგანდის შესახებ ცნობიერების ამაღლება, მეორე არის სამხედრო სამოქალაქო თანამშრომლობის გაღმავება და მესამე ჟურნალისტებისათვის იმ უნარების და ცოდნის მიცემა, რომელიც მათ აუცილებლად გამოადგებათ კონფლიქტური სიტუაციების გაშუქებისას. მთელი სწავლება არის სწორედ ისე დაგეგმილი, რომ ამ სამი უნარის განვითარებაზე იყოს მიმართული. ჩვენთვის ძალიან დიდი გამოწვევაა, რადგან მსგავსი პრაქტიკა არ გვაქვს და შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ ჟურნალისტმა იცოდეს ასეთ ვითარებაში, როგორ მოიქცეს, რადგან ჩვენი ვალდებულებაა, რომ საზოგადოებამდე სწორად მივიტანოთ ინფორმაცია და სწორად გავაშუქოთ აღნიშნული საკითხები.